Უკვე ერთი წელია უკრაინა საომარ პირობებში ცხოვრობს. Გასული წლის 24 თებერვალს რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. უკრაინელები საკუთარ მიწაზე, საკუთარი ქვეყნის ტერიტორიებსა და სუვერენიტეტს იცავენ. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ნახეთ უამრავი შემზარავი კადრი. ბუჩის შემდეგ ირპენი იყო ის ქალაქი, სადაც ომის სისასტიკის კვალი ყველაზე ნათლად გამოჩნდა. ერთი წლის შემდეგ ქრონიკის გადამღები ჯგუფი მაკაბულაძე და გოგა წულაია ისევ უკრაინაში არიან. მაკაბულაძე გვერდება ირპენიდან პირდაპირ ეთერში. Кэти, პირველ რიგში დავიწყებ საუბარს იმით, რომ მას შემდეგ რაც ჩვენ კიევი დავტოვეთ, საგუშაგოებზე რამდენჯერმე გაგვაჩერეს და გითხრეს, რომ უმჯობესი იქნება თუ ქალაქს არ დავტოვებთ, ვინაიდან ისეთ, რომ ამ ორი დღის განმავლობაში აქ უკრაინაში ელოდებიან რუსეთის მხრიდან თავდასხმებს, შესაბამისად ზომები მეტნაკლებად არის გამკაცრებული. Თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ ერთი წლის შემდეგ დიახ გვინდოდა, რომ ყველა იმ ქალაქში შევსულიყავით, სადაც ერთი წლის წინ ვიყავით. Როდესაც ომი დაიწყო და ირპენი არის ახლა პირველი ქალაქი, სადაც ჩვენ შემოვედით. ეს ქალაქი მსოფლიო მედიის ყურადღებაში თავის დროზე იმითაც მოექცა, რომ განსაკუთრებული სისასტიკე იყო ჩადენილი რუსი ოკუპანტების მხრიდან. მათ შორის ვრცელდებოდა ფოტო-ვიდეო მასალა, როდესაც ოკუპანტები სარდაფში მშვიდობიან მოქალაქეებს რამდენიმე დღის განმავლობაში აწამებდნენ და შემდეგ ამ ადამიანებს ხვრეტდნენ. Როგორც კადრშიც ახლა თქვენ ერთი წლის შედეგად ეტყობა ომის კვალი სამწუხაროდ აქ დიდი ნაწილი ინფრასტრუქტურის სახლების корпуსების კვლავ განადგურებულია და სხვათა შორის ძალიან ცოტა არის მოსახლეობა ვინც დარჩენილია და ომის პირობებში აგრძელებს ცხოვრებას. Რა თქმა უნდა, ამ ადამიანებთან ძალიან ემოციური იყო შეხვედრაც და ემოციური იყო მათთვის გახსენება იმ დღეების 24 თებერვალი ერთი წლის წინ 23-24 თებერვალი როდესაც დაიწყო მასირებული შეტევა უკრაინაზე და სხვათა შორის ირპენი იყო ერთ-ერთი პირველი ქალაქი, როდესაც გოსტომელში გადმოსმულმა რუსმა დესანტმა შემოაღწია ამ ქალაქში და ამის შემდეგ . 23 მარტამდე აქ ვიყავით, მოხალისეებიც აღარ იყვნენ, ყველაფერი დანგრეული იყო. მეუღლე კი აქ დარჩა, თავისი თვალით ნახა ეს საშინელება. ცრემლების გარეშე ამ ყველაფრის გახსენება შეუძლებელია. არ ვიცით ხვალ რა იქნება, რა ვითარებაში აღმოჩნდებით. ჩვენ სახლში ცოტა ადამიანი ცხოვრობს, ყველა წავიდა. Თავიდან რამდენიმე ათეული ვერტმფრენი გამოჩნდა. ჰოსტომელისკენ მიფრინავდნენ. მერე დაბომბები დაიწყო. ყველაფერი იწოდა. აქ სიტყვებით ვერ გადმოვცემთ რა ხდებოდა. პანიკა იყო, ხალხი იმალებოდა, სარდაფებში ვიყავით. გადავიტანეთ, მაგრამ ახლა ახალ თავდასხმას ველით. Ირპენიდან ჩვენ შევეცდებით, რომ სხვა ქალაქებშიც შევიდეთ, მათ შორის ბოროძიანკა და ბუჩა და შემდეგ გამოშვებებში სწორედ ამ ქალაქებიდან დაგიბრუნდებით. ეს იყო პირდაპირ ჩართვა უკრაინიდან, სადაც მაკაბულაძე და გოგა წულაია აგრძელებენ მუშაობას.